მოგესალმებით მეგობრებო. მე და ჩემი მეგობრები ხა ამოსულები ვართ თბილისის ზღვაზე, რომ ვითევზაოთ შამაიაზე, ნაფოტას და ასე შემდეგ ფიდერით. ჩვენი მიზანი იყო რომ მარნაზე ვითევზაოთ. ეხლა ჩვენ ჩავიდეთ აღჭურვილობას. კარგია დიდი არ შევარჩიეთ. და ვართ პლიაჟიდან კილომეტრი ნახევარში, ზუსტად ეს ადგილი არის კილომეტრი ნახევარი პლიაჟიდან, მეგობრები. კიდევ ამ მოსაგრებები და დიდი მადლობა აღაზია ნემოს ესეთი კაი საჩუქრისთვის, ტელეფონით სამაგრებელი და კაი ვიდეოები რო ჩავწერო. დიდი მადლობა მაღაზია ნემოს, მაგარი ბიჭები ხართ და წარმოდგენთ რომ ამით აღჭირდებათ, ახლა ვარ ჩემი მისამართი, ჩემი ფეისბუქი ყველაფერი იცით და აბა წარმოდგენთ გითხრებთ ბიჭებო. მოკლედ ეხლა ჩვენ ჩავიტანთ და უკვე ადგილზე მოგახსენებთ რას გავაკეთებთ, რას დაგვიგმავთ და რა მიზანი გვექნება ამ ყველაფერს ადგილზე გეტყვით. მე და ლუკა ვართ ეხლა სათევზაოდ. ლუკა არის ჩემი გამომწევი და ჩემი მაყურებელი, უყურებს ჩემი ვიდეოებს და შევთანხმდით რომ ერთად გვეთევზავა. დღეს ზღვაზე ვითევზავით მე და ლუკა, ლუკა იქნება ფლეტით, მე ვიქნები ვარნაზე, შამაიაზე ვითევზავით. მოკლედ ჩვენ ეხლა გამოვიყენებთ, მოკლედ ვიტყვი რომ ეს რა დამიჭირდეს. შემორჩენილი მქონდა დასაკვები და აღარ გადავყარე რა თქმა უნდა და შევინახე მაცივარში. ეხლა მაცივარში შენახვის პრინციპები და მეთოდები ამას მოიცავს. უნდა იყოს მაცივარში საყინულოში აუცილებლად ჩვენი დასაკვები, რომ გაიყინოს. მე რა თქმა უნდა ზოგჯერ რა თქმა უნდა გაზდის არომატი, ზოგჯერ აგაზდის არომატი. ჩვენ ახლა გავუვიდა არომატი და ამის გამო ეხლა მე დამატებით რას გავაკეთებ ამ ყველაფერს ვიდეოში გაჩვენებთ. ლუკა, წყალი გამომართვი, დამეხმარე. რა დამატებული ხა ჩვენ არომატი რომ მივცეთ, ჩემო მეგობრებო. აა გამოვიყენებ ვანილს და გამოვიყენებ ბუგისთვის. ეხლა ეს შექმნილი არისო რა თქმა უნდა შამაიასთვის, იმიტომ რომ ეს ტურნირზე შემოჩა ეს დასაკვები და იყო კაშხალასთვის გაწვრილი. ამის გამო ეხლა მინდა რომ შევიტანო რაღაც გადავანაცრო კაშხალის დასაკვები შამაიას დასაკვებად და ამის გამო გამოვიყენებ ძის ხნის უკაც ის გამოვიყენებ, რომ ბუღი შეგვიქნას. ის წინ გამოვიყენებ. რომ ბუღი შექმნას, ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა მე ძის ხნის ყოველთვის ყოველა თევზი არ ვიყენებ მეგობრებო. იქ უნდა ვიცოდეთ რა თევზი გამოვიყენოთ და როდის გამოვიყენოთ, რა ბუღით გამოვიყენოთ კიდე. ყოველთვის ჩვენ არ ვიყენებთ ძის ხნის. მოურიოთ ციხურთან რამოდენიმე უკვე რამოდენიმე თევზაობა გამოვიყენე, ესე მოვიფიქრე და ესეთი მეთოდი გავაკეთე. გამოვიყენე კიდე კისელი მეგობრებო, ძალიან კარგად მუშაობს კისელთან ერთად, ძიანი ძის ხნილით და დასაკვებთან ერთად. აი ძალიან მაგარად მუშაობს, იმიტომ რომ შედეგი მომცა უკვე ტურნირზე ტივტივით სპორტულ თევზჭერაში, სიონში რომ ყავდა და ძალიან კაი ზომები და კაი რაოდენობა შემომიყვანა კისელმაც. რა თქმა უნდა კისელსაც ჩავყრით. კისელი თუ გნებავთ წონით იყიდეთ, თუ გინდათ შოვლებრივ მაღაზიაში. მე ხა მე წონით მივაგენი და გამიკვირდა, იმიტომ რომ მე წონით არ მინახავს არასოდეს კისელი. და კისელსაც გავურევ, რომ ფერსაც მიცემს ეხლა. მაგარ ფერს მიცემს, ძალიან მაგარ ფერს მიცემს. და ვნახოთ. მე მაგარი სუნი მიცა და მაგარი ფერიც მიცა. მე მგონი ეხლა რომ გალოვა ჩვენი დასაკვები სინესტე მიცა, მაგრამ ეს დღის განმავლობაში დაიშლება. მოდი კიდე ჩავაკაროთ ენდრაუდენობით.
რაც მეტი ცურვადი კომპონენტი იქნება ჩვენ დასაკოპში და მტვრის მომცემი, რა თქმა უნდა, შამაიასთვის იდეალური დასაკოპია ყოველთვის და ესო ვიცოდით. ვანილი მანქანაში მაგ და ამასაც ვანილსაც ჩავაყრი, მეგობრებო, რომ არომატი მივცე, იმიტომ რომ არომატი აქვს ახლა მიცემული, რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთ ძლიერი არომატი არა აქვს, იმიტომ რომ როცა იყინება ჩვენი დასაკვები ზოგჯერ არომატს კარგავს და ნახოთ რა იქნება. ჩვენ არ გვინდა წებოვან იმასა, ჩვენ გვინდა ხვიერი, რომ მალე დაიშალოს. ბურთულებს რაღაც ხედავთ, ეს აუცილებლად დაიშლება, მეგობრებო, როცა უკვე გაშრება დასაკვები მზეზე, იმიტომ რომ ეხა უგალღვა აიკიდა ესეთი ბურთულები. მზად არის ჩვენი დასაკვები. ეხა მე და ლუკა გადავარდ, აღჭურვას გავშლით და დავიწყებ თევზაობას. არ გადაახვიოთ, გამოიწერეთ არხი, მოიწერეთ ვიდეო და გადააზიათ ბევრი ნახოს, რომ ვისაც ჭირდება რა თქმა უნდა რჩევა და ასე შემდეგ, ვისაც ჭირდება მე იმიტომ წერ ამ ვიდეოებს, რომ დავეხმარო. რა თქმა უნდა, ვისაც ჭირდება და დამწყებია, ან ეხლა იწყებს, ან რაღაც გაურკვევლობაშია, რა თქმა უნდა, არ გვეზარება, კიდევ აქვე ვიტყვი, რომ პოლმ არ არის, მეგობრებო, გამიგი არა, აი მერიდება ვერ წერ და ასე შემდეგ. არ არის მოსარიდებელი არაფერი. მომწერეთ, მე პირიქით სიამოვნებს გეხმარებით და მიხარია კიდევაც. ძალიან სიამოვნებს ეგ ფაქტი, რომ აი მწერენ, დაინტერესებულები ხართ და მე გეხმარებით. ეგ პოლმ არ არის, არავით არის. არ გავატარებ თქვენ კომენტარს, პირიქით ბოლომდე, ძალიან ბოლომდე თქვენ გვერდში ვიდგები. მომწერეთ აუცილებლად, ვისაც საჭიროა, ვისაც ჭირდებათ და სულ გაქვთ, მე არ წუხდები. მოკლედ გადავარდ ხამე და ლუკა და დავიწყებ თევზაობას. აი ლუკა პირველ გასროლას ახორციელებს, ფრეტი თევზაობს და ნახოთ აბა რა სიძავს. მიდი ლუკა. აბა წარმატებები ლუკას. აბა წავედი ხა მე მივხედე ჩემ თავს. აგეთ ზურა არის ჩემი მეგობარი. ვარნაზე თევზაობს, ჩემ გვერდზეა. ზურა თევზაობს ეს კანალით, მე ვათხოვე ჯოხი 70 გრამამდე. მე გამოვიყენებ ბოჟანკას ოპტიმას, გამოვიყენებ 50 გრამამდე და ნახოთ რა იქნება. ეხა მე ეხა უკვე მეც გავშლი და დავიწყებ თევზაობას. ვიწყებთ პირველ ჩაგდებას, შემოძვირფასებო. ოღონდ ეხლა მინდა რომ ავხსნა ეს ეხლა სარკალიანის ახელავია, ჩვენი ქართველის სარკალა აკეთებს და საკვებურას ქვია სარკალა. მოკლედ მაღაზიაში მიბზანეთ და სარკალას საკვებურე მოგვეცითო, აუცილებლად მოგცემენ. ისეთ სავს, რა თქმა უნდა. მოკლედ ეხლა მინდა რომ ერთ კიდე შევეხო ერთ ფაქტს. მუდმივად ხდება ესეთი რაღაცა, იმედია ჩანს ნემსკავი. აი ხოლმე შემთხვევა, აი რატო ფუჭდება სადავე, ხო? ან არ არის ქარი, არ არის ტალღა, თევზაობ ზღვაზე, თევზაობ ტბაზე და რატო ფუჭდება სადავე? ბევრს უთქვია და ბევრს დაუწერია. ორი საკითხი არსებობს ამაზე. ერთი რომ წყალში მერეო ტბა არის, წყალში შუა ნაწილში ან სკერზე შეიძლება მორევი იყოს, იმიტომ რომ ტალღა როა წამოქმნის. ტალღაში ფუჭდება ერთი, რა თქმა უნდა, ჩვენი სადავე და რა თქმა უნდა სწორი გაკეთება თუ გაკეთებული თუ არ არის, მაშინ ფუჭდება, მაგრამ ეხა გეტყვით მესამეს, რატო ფუჭდება ხოლმე ჩვენი სადავე. არასწორი სატყუარის, არასწორი გაკეთება ნემსკავზე, მეგობრებო, აფუჭებს სადავეს და ეხლა აგიხსნით რატომ. კი,
მოსწონს, ესეთი გაკეთება თეოს მოსწონს, ძალიან ბევრჯერ პასიური თეოსი რო ყოფილი და ძალიან ბევრჯერ გამიკეთებია და მოსწონებია დამიჭერია თეოსი, მაგრამ სამაგიეროდ გვიფუჭებს ჩვენ სადავეს, ეხლა გაჩვენებთ რაზე მაქვს საუბარი. ერთი ნაწილია ხედავთ, გავუკეთოთ მეორე. ეს ახლა ნორმალურად გაკეთებული. ერთი ესე ქვემოთ ჩამოწევენ, ესე იღებს მეგობრებო შოუმფერენის პოზიციას ამ დროს და უყურეთ ტრიალს იწყებს. აი ამ დროს ტრიალსო იწყებს, წყარში დაცემის დროს ორმა გატრიალებს. ეხლა უბრალოდ ხელში მიჭიავს და ქარიცა და არ ტრიალებს, მაგრამ წყარში დაეცემა მეგობრებო ორმა გატრიალებს და რა თქმა უნდა სადავესაც აფუჭებს. აი ეს ხელი დავეხმარები, აი ესეთ გამარეობაში იქცევა ესეთი გაკეთების სტილი, თეთრი ჭიის და რა თქმა უნდა სადავესაც აფუჭებს. კი, ბევრი დამიჭერია ესეთ მეთოდით, გაკეთების მეთოდით თევზი, მაგრამ სინამდვილეში აფუჭებს ჩვენ სადავეს. იმედია ჩანს. მას დავიწყოთ. პირველი გადაგდება 3 საათია და უკვე თან დავყვებავ და თან თევზავებ და ნახოთ. აი და ხა მეგობრებო, ქუბრებო, აუ კარგად შემოდის. კარგად შემოდის, კარგად შემოვიდა, კარგად შემოვიდა. უკვე ფაქტაშორის ზომებს ძის უკვე. აი კიდევ ერთი ცარიელი ისევ. აუშვა. ოო, არი მეგობრებო. უფ. კი მეუბნებით რომ მეურ მეგობრებო სიძახითო, მაგრამ ემოციებში რო ვარ მეგობრებო, აი ვერ ვაკონტროლებ რა. და სულ მეგობრობას ვიძახი და აი მომყავს სამაია. აი და აწა, იმედია ჩანდა კაცი. აი რა კარგია, ნახე რა კარგია. ოჰ. აი ზომა. გავაგზეროთ შორსის ფრი უფრო გიო შენ ვიდრენის. 30 მეტრა რა ზურა დაახლო. შენი 20 ეგრე იქ. კიდე და აწა მეგობრებო და მომყავს. ანა. აჰა, მეორე წამოვიდა. დიდი დავიჭირე. ოპა. მეკობრებო კიდე დაატყა, ეხა წებში შემომივიდა, ეს კაიზომა ჩანს, ნახოთ. იკი არის მეგობრებო, არის. ავიდა. შემოვიყვანეთ როგორც იქნა შამაია. აბა, ნახოთ როგორ იზომაა. ეს კაი ზომაა. იქ. და მაგარი. გავაგზელოთ. ლუკა, ნახე ბაბა დაარტყა. დამიწერ 1 2 3. აი ბიჭი ხა. დაიჭერ. რო დაარტყო დამწერეთ უცებ. მოკლედ შუა მომენტში გამეთიშა ტელეფონი და ეხა შევარეთი დავტენე, აი ეს პატარა ლაფოტა ამოვიდა და ამას გავუშვებთ. პატარა ლაფოტას შამაიაზე გვაქვს აქცენტი. სამბატარა იყო. გავაგზელოთ. არის? არის. ახაგე დაიჭირა. ნუ რა. აი დიდი იყო. აი სამაია, აი სამაი. ოჩა. აღო. პირველი მეორე თევზია.
ისე მე მგონი პატარა ნაფოტაა და ამას აუცილებლად გაუშვებთ. ძალიან პატარებია და გაუშვებთ. გაიზრდებია, მე ისე მეგვახარებენ. კიდე არი ხოლმე, ჩემო ზრუფასებო საუბრები, რომ რა თქმა გაუშვა ჩემი დაჭერილია და ჩემიაო, მაგრამ გასაგებია თქვენი დაჭერილია, თქვენია, მაგრამ ხوارის ზვარი ხო არის პატარა ლიფტი რომელიც უნდა გაიზარდოს სიტყვაზე 4 კილო 5 კილო და ასე შემდეგ ხო ხო და ვიცოდით რა თევზი ამხელა იზრდება ეგა მეტი არაფერი ხა დაიჭე გაუში იმას კი აგეუნება რომ სულ სახში და სახში ცარიელი წადიო არა უნდა ვიცოდით რამდენი დავიტოოთ სიტყვაზე რა 3 კილო დავიტოოთ საკმარისია მე პირადად მეგობრებო 3 კილოთი, ჩემ მეგობრებსაც ვაპურებ სიტყვაზე ვიძახი, ვაძლევ. მეც ვიტოვებ ხოლმე და მეგობრებსაც ვურიგებ ხოლმე 3 კილოს. უნდა ვიცოდეთ ხოლმე, რამდენი დავიტოოთ, რა ჯიშებია და ასე შემდეგ. რა ჯიში რამხელა იზრდება, როგორ იზრდება და მოკლედ აი ამის თქმა მინდოდა რა. ხო, 18-ია. ეხლა კიდე რაღაცას შევეხო რა, ერთ საკითხს კიდე. რაც პრობლემაა ძალიან და ვაკვირდებ ხოლმე თევზებს. თევზაობის დროს ეხლა ჩავაგდებ და გაჩვენებთ რაზე მაქვს საუბარი. მეგობრებო, ჩვენ ვფიქრობთ თევზაობთ, ჩვენ მიზანი ის არის რომ ჩვენ დავყვებოთ ერთი და იგივე წერტილი, ხო? ერთ იგივე ადგილზე ჩავარდეს, ერთი იგივე ადგილი დაიყვებოს და თევზი შემოვიდეს ერთ წერტილში და დაუტყოს ჩვენ საკვებს ჭამა. რა თქმა უნდა, თუ შემოვიდა შეუმციებს, მაგრამ ეხლა რას ვაკვირდები ხომ და რა შეა პრობლემა? არ არის ეხლა აქ მნიშვნელობა დამწყები არ დამწყები, იმიტომ რომ აქ მოხუცებიც მინახია, იგივე საკეთებენ დამწყებებს და ასე შემდეგ. ყველა წროვანების ასაკის ადამიანი აკეთებს აი მას პრობლემას ნახევარზე მეტი ხარ. რა თქმა უნდა, ბევრი არ მაგრამ საუბარი და ყველაზე რა თქმა უნდა. აი ასაკეთებენ ეხლა ნახავთ. როცა მივა კლიფსამდე, მეგობრებო, მივიდა კლიფსამდე, ხო? მოვაქვს და მე რაჩერები. აზრი არა აქვს, ხო იგივე. აზრი აღარა აქვს, დამიჯერეთ. ის დაკვირდილ წერტილს ვაშორებთ. დამიჯერეთ, მეგობრებო, აზრი აღარა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ სას ყვებავთ იმ ადგილს, ნემსკავს ვაშორებთ, ანუ სატყუარს ვაშორებთ. ასე თქვა და აზრი აღარა აქვს რა, მაგის თქმა მინდოდა, იმიტომ რომ დამწყებებიც მიყურებენ მეგორც ვიცი, ჩემ ახსე და მაგიტომ მინდოდა რომ მეთქვა. ოჩააგდებთ, ოდნავ დაატრიალეთ და დადეთ. მეტი არაფერი, აი ესე, აი ეს გაჩვენებთ. როგორ რას ვიძახი? თუ ძალიან ბევრი მინახავს, როგორ ზღვაზე, როგორ სიონში და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი მინახავს ესე აკეთებს. ეს არ არის თევზაობა, ეს არ არის ვარდნის თევზაობა. აზრი არა, ყურად კარგავთ დასაკვებს, ყურად კარგავთ დროს. აი ესე გააკეთეთ ყველაფერი. მივიდა? აი ესე დაიდო, მორჩა. აი ესეთი, ეს არის სწორი მიმართულება და სწორი თევზაო. მივიდე დადე. აღარ უნდა წამოღება და დადება. ხო, სპინგზე ხوار თევზაობთ, ხო? სპინგზე ვატაროთ ყაყალები და ასე შემდეგ. ფიდერია, ჩავარ და აღნიშნულ წერტილში უცებ დადე მეგობრებო. უცებ, რომ დაფიქსირდეს ის წერტილში ჩაგდების დროს, ხო, ჩვენ ვაგდებთ საკვებურას. იქ იშლება ისაკვებურა და ჩვენ რო კიდე ვატრიალეთ მე ვდებთ ისაკვებურას ჩორდება და დაკვებილ ადგილს აზრი აღარ აქვს დამიჯერეთ რა ამის თქმა მინდოდა იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მაგ ნანახი და მაგის თქმა მინდოდა ხოლოდ რა მაგარი ხო აი ზომის ამოიყვანე აი ძალიან კარგი
ასეც ნაფოტებს უშვებთ. Hai, Luca, mas dai cira, samaia. Tank, ai zoma, cuida cu ajuba. Sau, Luca. Cuida cu ajuba, Luca. Megobre, bă, ca ce-i da un sulept video, simtoro, telefon nimic de bata, mașini iaro. Mi se a da un sulept video, ar dacă mi-și dobot. Mogret, cavere, megobre, bi, ce-i ga un cele bi arian. Eha, ise ro beuri teuzive dauchet, mara raud kai raudenobit, ise dauchet ro visi amonet. Eha, chven gachvenebt. Tu a gametisha telefoni gachvenebt ra raudenobazia saubar. Modi a kachvene es da mele ikhets ari kide. Chans kara. Eke chans. Ai akhari da. Ai ikhets ari ra, amogeba ar minda. Chet avalakeb da. Chu kide vagzelebt megobrebo. Გავაგზელებთ უბრალოდ გადაღებას შეუწყვეთ, იმიტომ რომ ტელეფონი მიჯდება და მეშინია რომ შუა ნაწილში არ დამიჯდეთ და დამშვიდობების გარეშე არ გამიფუჭდეს ვიდეო ასე თქვათ. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და გადააზიარეთ ბერობა ნახოს, იმიტომ რომ ამას იმიტომ ვაკეთებ რომ ვისაც უჭირსო დავეხმარო, მეტი არაფერი. Მოკლედ, დაგემშვიდობებით, დავადროებით და მომდევნო შეხვედრამდე.